ირანის კრიტიკულ სიტუაციაზე რუსებმა, მათმა მთავარმა მოკავშირეებმა განაცხადეს, რომ რა ვქნათო, ჩვენთვისო დახმარება არ უთხოვია ირანს და არ ვეხმარებითო. რა ვქნათო? ბიჭო, თქვენს უახლოეს მაგას პირში აქვს აღებული ტომაჰაუკის რაკეტები. დახმარება რანაირად უნდა გთხოვოს? ბუნკერ ბასტერსის ბომბები აქვს პირში აღებული ერთი კვირაა. ხო ხედა, ლუღლუღის და ორალის ხმები ხო გესმის? აუ აუ აუ. მიეხმარე, შეშობენ ძაღლო, დახმარება რანაირად უნდა გთხოვოს. ვერ ლაპარაკობს ტიპი. ვახ, მაგრამ პრინციპში თქვენც რას გერჩით ეხა? თქვენც ყველაზე ხანგრძლივ მინეთს აკეთებთ დონეცკში უკვე 5 წელია, რა ყბები გაქვთ მე არ ვიცი. კოჩახ. მალაცი! გამოიწერეთ თუ შეიძლება ჩვენი არხი. YouTube-ზეც გამოიწერეთ, Facebook-ზეც, Instagram-ზეც, TikTok-ზეც, ჯერ რაც არ დაუბლოკია სახელმწიფოს ყველგან გამოვიწეროთ. YouTube-ზე გააქტიურეთ ზარის ღილაკი და როგორც გითხარით, ყველამ ვინც ირანის მომხრეები ხართ და ირანს ეხმარებით ამ ომში, დაგვიწერეთ კოორდინატები თქვენი თუ შეიძლება რომ მოვიდეთ და გადაგიხვიოთ. მადლობა. შალომ..